ინციდენტი მოყვა ქართული ოცნების მოსახლეობასთან შეხვედრას დევნილთა ჩასახლებაში. დევნილებთან შესახვედრად კახი კალაძე, ოზარ სუბარი და კოალიციის სხვა წევრები ჩავიდნენ. დევნილებმა ივანიშვილის კოალიციის წევრების მოსმენა არისურვეს, რასაც ოცნების წევრებსა და დევნილებს შორის სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოყვა. დაშავდა ქართული ოცნების რამდენიმე აქტივისტი და ადგილობრივები. ჩასახლებაში მცხოვრებმა მოსახლეობამ ოცნების ლიდერებს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს და ქვები დაუშინეს. კომანდები და ყველები და ხუთი შვედი დევნილები ცენტრი სპორტსმენები კალათის ხალხი
ქართული ოცნება რაღაცა ივანიშვილის ხალხი. აწერობდნენ ქალებს შეურაცხყოფას აყენებდნენ. ჩვენც ახლა დასახლებაში ვარ და ჩვენ ქალებს არავის არ დავაჩაგვრინებთ და არც არავის ნებას არ მივაცემინებთ, რომ ვიღაცა შეეპასუხოს, ვიღაცა ჩამოსული საიდანაც რა. არ არსებული არის ეს. აქ თუ რამე გაჟონა ინფორმაციამ როგორც თქვენ ამბობთ, მე არ გამიგონი. მე ჩემი თავის წარმომადგენელი ვხოვრობდით 20 წელიწადი და ძალიან კარგად ვიცით ომი ვინ დაიწყო. არაფერი პუტინმა და თქვენმა ივანიშვილმა.